საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის პროგრამების ხელმძღვანელი არის ჩვენთან სოფიო ვეფხვაძე, რომელიც უფრო დეტალურად უკვე მოგვიყვება იმის შესახებ, რა ეტაპზე არის ჩვენი ახალგაზრდობა, რამდენად კონსტრუქციულად ვდებატობთ და რა შუაშია მუზეუმი. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს და ძალიან გამიხარდა, რომ ნელიკო არის დღეს ჩემი მასპინძელი, იმიტომ რომ ჩვენს ორგანიზაციასთან არ ვიცი. ნელიკოს ალბათ 20 წლიანი ურთიერთობა აქვს და ყველაზე მეტად მას კარგად ესმის თუ რა არის ფორმალური დებატები, რასაც ჩვენ ვნერგავთ სრულიად საქართველოში. მე დავიწყებ იმით, რომ აჭარა როგორ ჩაერთო აი ამ პროექტში, არ შემიძლია ამაზე არ გავაკეთო კომენტარი. ეს არის პროექტი დებატები უკეთესი განათლებისთვის, რომელიც უკვე მეორე წელია ხორციელდება გუდავაძე პატარკაიჩვილის ფონდის მხარდაჭერით და პირველ წელს აჭარიდან ვერ ჩავრთეთ სკოლები, იმიტომ რომ ძალიან დიდი კონკურსი იყო. მთელი წლის განმავლობაში იყო ძალიან დიდი მუხტი, мотиваცია, არ ჩერდებოდნენ ბათუმის სკოლები, იმდენად უნდათ აი ამ პროექტში მონაწილეობა. წინა წელს იმდენად მასშტაბური იყო და საინტერესო პროექტი და წარმატებული თამამად ვიტყვი, რომ წელს დავამატეთ 20 სკოლა და 5 სკოლა გამოვყავით კონკრეტულად ბათუმის კვოტა გავზარდეთ საგანგებოდ ბათუმისთვის და აი ახლა უკვე 5 სკოლით არის წარმოდგენილი აი ამ პროექტში ბათუმი. რა შუაშია გვერდებოდა და გითხრა რომ ბათუმი ძალიან აქტიურობს და ჩვენ გვიხაროდა და გვიამაყებოდა ეს ამბავი. დიახ და ასეთი დიდი შემოდგომებით ჩავრთეთ. რატომ მუზეუმები? მოგეხსენებათ პანდემიამ ყველაფერი შეცვალა, მათ შორის საგანმანათლებლო მიმართულებებიც, თუმცა ჩვენ არ გავჩერებულ ვართ ონლაინ თუ ყოველთვის მუშაობდით ამ კუთხით და ჩვენი აი ამ პროექტის დებატები უკეთესი განათლების ფარგლებში დავიწყეთ კიდევ ერთი პროექტი, რომელიც ეს არის კონკრეტულად მუზეუმებისთვის. ეს არის საერთაშორისო პროექტი, რომელშიც ჩავრთეთ საქართველოდან 10 მუზეუმი, კონკურსის გზით შევარჩიეთ მუზეუმებიც და ქობულეთის მუზეუმი იმდენად მოტივირებული იყო, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ საქართველოს 10 მუზეუმს შორის ერთი ყოფილიყო ქობულეთის მუზეუმი და აი ამ მუზეუმის თანამშრომლები ახლა ჩაერთვებიან საერთაშორისო ტრენინგებში, მოხდება მათი გადამზადება და იდეაში ამის მიზანი არის, რომ მუზეუმებს შევიყვანოთ ახალგაზრდები და იქ ვადებატოთ. მოგეხსენება დღევანდელი თაობა ცოტა არ იყოს და არ არის რაღაცა მჭიდრო კომუნიკაციაში მუზეუმთან და აი ამ პროექტით ძალიან ბევრ რამეზე გავალთ, რომ ერთი რომ დებატების და დისკუსიის კულტურა შევა მუზეუმში, მეორე მხრივ აი გუშინ ბათუმის ახალგაზრდები ახთოვანებულები იყვნენ თუ რამდენი რამ ინახება ქობულეთის მუზეუმში განსაკუთრებით ეთნოგრაფიული კუთხით და მათ ეს არ იცოდნენ, ამიტომ მუზეუმის პოპულარიზაცია, დებატების კულტურის განვითარება, ეს არის მთავარი მიზანი თუ რატომ მუზეუმებში დებატები. ეხა ყველაფერზე კიდევ უფრო ჩავშალოთ, რატომ და რატომ. ჯერ დებატებით დავიწყოთ. ზოგადად სამნიშნელოვანი, აქ ბევრი იწერება, რომ თავდაჯერებულობა საჭირო, ასე შემდეგ. ამ დროს უფროსები გეუბნებიან ენას ნუატლიკინებ. ხო, არა და ეგ უკვე ნიშნავს, რომ კარგი მოდებატე ხარ, რომ ატლიკინებ ენას, ხო? ეგრეა? კი ბატონო. დღეს ეს სიტყვა მართლა უკვე ძალიან გაცვეთილია და ცოტა არ იყოს და გაფუჭებული, იმიტომ რომ ყველაფერს ვეძახით დებატს. ის სიტყვა პოპულარული, მაგრამ ამის უკან ძალიან ბევრი სწავლება თუ როგორ უნდა გახდე და ჩამოყალიბდე კარგი მოდებატი. აი, თვალსაჩინო მაგალითად შემიძლია მოვიყვანო სტუდენტები. სტუდენტებს ჩვენ საქართველოში გვაქვს დანერგილი პროგრამა, სასწავლო კურსი დებატების ტექნიკა და სტუდენტმა რომ დებატების ერთ ფორმატს დაეუფლოს, არსებობს სოფლიოში რამდენიმე ფორმატი დებატების, მინიმუმ ჭირდება 60 აკადემიური საათი. ერთი სემესტრი იმისთვის, დიახ, თავისი კურიკულუმი, თავისი ჩვენს მიერ დაწერილი სახელმძღვანელოები თუ ასე შემდეგ არის 60 აკადემიური საათი. ამიტომ ეს არის ერთის მხრივ თითქოს გარიდან ადვილი, თუმცა მას ჭირდება ძალიან ბევრი დრო, ენერგია, შრომა იმისთვის, რომ ჩამოყალიბდე მოდებატით. და ყველაზე მთავარი ეს არის мотиваცია. ახალგაზრდა ვისაც აქვს мотиваცია, ის ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ დებატებში მიაღწიოს წარმატებას. სხვა შორის პირველი სახელმძღვანელო, რომელიც 20 წლის წინ გამოიცა, მე ავკრიფე. ვისწავლე აკრეფა მაგ სახელმძღვანელოზე. ავტორობა მე არ მეკუთვნის. ესე იგი, საუბრობთ იმაზე, რომ აუცილებელი არის ვისწავლოთ კულტურულად, ფორმალურად კამათი. რატომ გჭირდება ეს როგორც საზოგადოებას? ძალიან კარგი კითხვაა. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. მე ვფიქრობ, რომ აი ახლა
ჩვენს ქვეყანაში რო ეს კითხვა ისმება, ცოტა უხერხულია რა კუთხით, იმიტომ რომ საქართველოში ისტორიულად ყოველთვის იყო ცივილური კამათის კულტურა და ჩვენ ყავდა ორატორები, უხსოვარი დროიდან ფაზის აკადემია, გელათი, იყალთო და დღეს ვართ აი ამ ჩიხში. ნუ არა მარტო საქართველო, ალბათ მთელი მსოფლიო. ცივილური კამათი არის ძალიან კომფორტული, როცა ოპონენტი გისმენს, არ გაწყვეტინებს აზრის გამოთქმას, შემდეგ როდესაც შენ დააფიქსირე პოზიციას, ცდილობს რომ ზუსტად გეკამათოს არგუმენტირებულად, სიღრმისეულად გეკამათოს და აი ეს ყველაფერი გვაძლევს იმას, რომ საკითხი დეტალურად განვიხილოთ, სიღრმეებში ჩავიდეთ, შევისწავლოთ, სხვადასხვა მხრივ დავინახოთ, ვიპოვოთ პლუსები, მინუსები და რაღაცნაირად უფრო სიღრმისეულად განვიხილოთ, ვიდრე იყოს რაღაც ისეთი ყაყანი ერთმანეთს არ მოусპინოთ, სწორი ოპონირება ვერ გაუწიო და ასე შემდეგ. თუმცა დღეს ეს ძალიან წახალისებულია, მაგრამ აი ვინც კი იცის ფასი და ერთხელ მაინც უდებატია, ეს არის თავარი, როცა კამათი ისე მიმდინარეობს, რომ ყველა თავის აზრს გამოთქვამს. კამათი არის გაჯერებული, არგუმენტირებული მსჯელობით, ფაქტებით, მასალით, სტატისტიკით, უამრავი ინფორმაციით და ჩვენ ამას საგანგებოდ ვასწავლით ჩვენს მოსწავლეებს, პირველ რიგში მასწავლებლებს, რომლებიც ხდებიან დებატების კლუბის ხელმძღვანელები და სხვათა შორის ძალიან უკვირთ, რომ თუ რამდენი სწავლება გჭირდება იმისთვის, რომ დებატები ასწავლონ პედაგოგებმა, აი ჩვენ პროექტს რომ დაუბრუნდეთ, ბათუმის 5-ვე საჯარო სკოლის პედაგოგები გადავამზადეთ ჩვენ, საკმაოდ ინტენსიური ტრენინგი გავატარეთ იმისთვის, რომ თავიანთ სკოლებში ჩამოყალიბებინა დებატების კლუბები და შემდეგ მათ დაეწყოთ მოსწავლეებთან ნაბიჯ სწავლება. წარმოიდგინეთ, ყოველკვირეულად იკრიბებიან, მიუხედავად იმისა, რომ რთული პერიოდი ახლა შერეული სწავლების მეთოდია, ყოველკვირეულად იკრიბებიან მთელი წელი იმისთვის, რომ ეს ნაბიჯ ყველა ეტაპი ასწავლონ მოსწავლეებს, თუ როგორ იდებათ. შედის მაინც იქ ბევრი ასპექტი აქვს, რაღაც შაკონტროლოთ თუნდაც აი ეს ჟესტიკულაცია. ამ ყველაფერზე არის ეს დეტალურად თუ ჩადიან პედაგოგები. სწავლება არის ძალიან საინტერესო და იმიტომაც არის, რომ თელ საქართველოში ეს სწავლება არის ძალიან პოპულარული. აი არ მახსენდება მოსწავლე, რომელიც ერთხელ ჩაერთვება და მას აღარ უკან წავიდეს ან მეტი და მეტი არ გააკეთოს დებატებში. კი, ზუსტად ეს არის, ერთხელ თუ მოიწამლა, სულ დებატობ. სწავლება არის ცოტა განსხვავებული იმ კუთხით, რომ თანამედროვე საგანმანათლებლო მეთოდების და ინსტრუმენტებით მიმდინარეობს. ეს არის წმინდად ინტერაქცია, სადაც სხვა პრაქტიკული დავალებებით, სავარჯიშოებით ხდება სწავლება და აი მოსწავლე შეხვედრიდან შეხვედრამდე გრძნობს, როგორ ვითარდება. სხვა кейსების განხილვით, სხვადასხვა აქტივობებში ჩართვით, მას ისეთი როლური თამაშებში უწევს მონაწილეობა, რომ შეიძლება სულ ვერ ხვდება, რომ ამით ის ივითარებს თავდაჯერებულობას, ან ჟესტიკულაციას, სიტყვით გამოსვლას, არგუმენტირებულ მსჯელობას, ხვეთს, ოპონენტის პატივისცემას სწავლობს, იმდენად სწავლებაში ჩადებულია ყველა ეს პრაქტიკული სამუშაოები, აი ამით ხდება ეტაპობრივად სწავლება და სწავლობს სტრუქტურირებულად აზროვნებას, ანუ პრობლემის სტრუქტურის დანახვას და შესაბამისად მე სტრუქტურირებულად მიდგომას, არა ზედაპირულად საკუთარი შეხედულებებიდან და რაღაცა ეგოისტური სურვილებიდან გამომდინარე, როგორც ხშირად ხდება, არამედ აი ზუსტად არსში ჩაწვდომას, ჯერ რა თქმა უნდა მიზანზე შეთანხმება აუცილებელია, რაც ძალიან ხშირი შეცდომა არის კამათისას, როდესაც მიზანზე არ ვთანხმდებით და მე ალთას და ბალთას ვკამათობთ. მაგალითისთვის რომ ვთქვათ, აი რაიმე ერთი რეზოლუცია, თუნდაც ის რეზოლუცია, რაზეც გუშინ იდებადეთ. ინელიკომ შვედურად ახსნა, როგორც ყოფილმა მოდებატებდა თან წარმატებულმაც, მოდი ხმამაღლა ვთქვათ. დიახ, ანუ ეს ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ საკითხს როგორ დავაყენებთ და საერთოდ რაზე ვდებატობთ და ძალიან ბევრი ფორმატია დებატების, სადაც ყველა ფორმატში არის განსხვავებული სტრუქტურა. და აი ამის დასწავლა კარგად ჭირდება მოსწავლეს და სანამ გუშინდელ თემაში შევეხები, მოკლედ ვიტყვი, გუნდურობა, რომ დებატებში მთავარი არის არა ინდივიდი, არამედ მთელი გუნდი, სადაც გუნდური ურთიერთობა, თანამშრომლობა და ეს კორპორატიული უნარები ძალიან კარგად ავითარებს დებატები. გუშინ ჩვენ ვიდებატეთ ესეთ რეზოლუციაზე, დებატებში საკამათო თემას ქვია რეზოლუცია, ონლაინ სწავლება გამართლებულია უკვე 1 წელია. მთელ მსოფლიოში არის ამაზე დავა, თუ რა პლუს მინუსები აქვს ონლაინ სწავლებას და თამამად ვიტყვი, თქვენმა ბათუმელმა მოდებატეებმა, 6-მა მოდებატემ ძალიან სიღრმისეული
кейსი წარადგინეს, ანუ პოზიცია, რომელიც იყო გაჯერებული არგუმენტირებული მსჯელობით, ფაქტებით, სტატისტიკებით, მაგალითებით და უამრავი ინფორმაციით და ორივე გუნდი გვესაუბრებოდა რა აქვს ძლიერი მხარე დადებითი ონლაინ სწავლებას და რა აქვს უარყოფითი მხარეები და დებატების დაწყების წინ ხდება კენჭისყრა. აი დებატებამდე ყველა გუნდი ორივე პოზიციას ამუშავებს, რაც ახალგაზრდებში საკითხის სიღრმისეულ დამუშავებას ასწავლის და შემდეგ უკვე ეს თამაშის პრინციპით ან ხდები მტკიცებითი ან უარყოფილი, მაგრამ მედლის ორივე მხარე იცის ორმა გუნდმა და აქედან გამომდინარე, როცა საკითხი ესე სიღრმისეულად არის დამუშავებული, მერე მსჯელობენ, არა? პროცესში ხდება მხარის არჩევა. დიახ, აი 10 წუთით ადრე ხდება ან მტკიცებითი ხარ, ან უარყოფილი და ტურნირებზე როგორც წესი 4-ჯერ იცვლი პოზიციას, ანუ ჯერ იწყებ ერთით, მტკიცებ ერთ, მერე საპირისპირო სამტკიცებ ერთ საათში, შემდეგ ერთ საათში ისევ იგივეს და თავდაპირველად თავი მტკიოდა, საშინლად მტკიოდა თავი. და გარდა ამისა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ეს ავითარებს, არის ის, რომ ხედავ, რომ ნებისმიერ საკითხზე ორივე პოზიციას შესაძლებელია ჰქონდეს ძალიან ბევრი არგუმენტი და სანამ სიღრმისეულად საკითხს არ შეისწავლი, მანამდე რაღაცაზე აი ესე მტკიცედ დგომა და რქებით ბრძოლა არის ძალიან ხშირად ძალიან მცდარი დამოკიდებულება. გუში როგორ წარიმართა დებატი? მე ვიტყოდი, რომ აჭარა გამოირჩევა თავისი ტემპერამენტით, ძალიან აქტიური მოდებატეები იყვნენ, ღონისძიებას ესწრებოდნენ არა მარტო მოდებატეების სკოლის დირექტორები, მასწავლებლები და აი ახლა სკოლებში საგაზაფხულო პერიოდი არ დადეგებია და თითქოს ყველა რაღაც მოდუნებულია, თუმცა ჩვენი დებატი იყო ამ მხრივ საოცარი, რადგან ძალიან დიდი мотиваცია ჰქონდათ მოსწავლეებს და ყველაფერი გააკეთეს იმისთვის, რომ გუშინდელი დღე ყოფილიყო სასიამოვნო და საინტერესო ყველასთვის. თქვენის ნებართვით მე მინდა სკოლებსაც გავუსვა ხაზი, რომელი სკოლები არის ჩართული და მოსწავლეები, ეს არის. ჯერ გუშინდელზე ვთქვათ, ვინმე დებატები ძალიან აქტიურ რეჟიმში წარიმართა, თუმცა დებატებს ყავს მსაჯი, რაოდენ გასაკვირი არ უნდა იყოს და დებატები, როდესაც დასრულდება, მსაჯი ასახელებს გამარჯვებულ გუნდს. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მოდებატე გაიზარდოს. დებატების მსაჯის მიზანი მარტო ის არ არის, რომ თქვას ვიღაცა დამარცხდა და რომ რაღაც გუნდმა გაიმარჯვა, არა. დებატების მსაჯი აძლევს კომენტარს, რომ შემდეგი დებატისთვის გუნდებმა ეს გაითვალისწინონ, გაიზარდონ და ასე შემდეგ. და თან ზედაპირულად ესე კი არა უბრალოდ თითო ფრაზაზე ფაქტიურად, რომ აი ამ ფრაზას შენ ვერაფერი ვერ დაუპირისპირე და ამას შენ დაუპირისპირე არასწორად. ძალიან. აი მსაჯზე ვიტყვი, რომ მინიმუმ 2 წელი მაინც ჭირდება ჩვენს ახალგაზრდებს, ჩვენს პროექტებში ჩართულ მასწავლებელიც კი, რომელიც კლუბის ხელმძღვანელმა სხვა მიმართულებით უნდა გადამზადდეს და დატრენინგდეს, მსაჯი სხვა მიმართულებით. ამიტომ ძალიან დიდი შრომა ჭირდება მსაჯს იმისთვის, რომ ის გახდეს უფასოვანი დებატების მსაჯი. ნუ მეთოდიკა უნდა იცოდეს კარგად, ახსნა უნდა იცოდეს, ნუ ძალიან ბევრი რამ ჭირდება მსაჯს. შეცდომა დაუშვე, ისეთი ტკივილია გუნდისთვის, ისეთი ტკივილია, რომ აი მეტი რო არ შეიძლება. საჯმა უნდა მთელი დებატი გააცოცხლოს და თავიდან ბოლომდე მოუყვეს რა ხდებოდა და ახალგაზრდა რომელმაც იდებატა ემოციებისგან დაღლილია, ის ფიქრობთ რომ მე ძალიან კარგად გამოვედი, აი საჯმა უნდა დაანახოს რომ კი კარგად გამოხვედი, მაგრამ ეს კარგად ვერ გააკეთე და ყველანაირი ძალღონე უნდა დახარჯოს იმისთვის, რომ ეს ყველაფერი ცივილურად უკავშირის დაცვით კარგად აუხსნას მოდებატეს. და აქვე ვთქვათ ის რომ თუნდაც გუნდურ და არა მარტო გუნდურ, ანუ ერთ-ერთზე დებატებში დამარცხება არ არის დამარცხება, ანუ აქაც სწავლობენ, აქაც ვითარდებიან. ამ დამარცხებით სწავლობენ შემდგომში. როგორ გაძლიერდა. კი ბატონო, თუნდაც ის რომ შენს თავში იპოვო ძალა, რომ აი ნელიკომ როგორც თქვა ტურნირზე იგებ რომ დამარცხდი, გადის 10 წუთი და ისევ დებატობს სხვა პოზიციას, რომ საკუთარ თავში უნდა გადახარშო ის რეკომენდაცია. დამარცხდი რომ გაიმარჯვა. კი ბატონო და რაღაცნაირად ახლიდან დაიწყო. გუშინ ჩვენ არ გამოგვიცხადებია გამარჯვებული გუნდი, იმიტომ რომ ეს იყო მათთვის პირველი დებატი და საერთოდ ფაქიზია პირველ დებატზე მოსწავლეს უთხრა, რომ იცი რა დღეს თქვენ დამარცხდით, მაგრამ მოსწავლე შემდეგ როცა დასრულდა დებატები გავაკეთეთ განხილვა და მსაჯმა დებატები 1 საათი გრძელდება და მსაჯის კომენტარი ზუსტად 1 საათი გრძელდება, იმიტომ რომ 6-ვე მოდებატეს დეტალურად უხსნი. თუმცა შემდეგ მოდებატებთან საუბარმა აჩვენა ის, რომ მათ დაინახეს, რომ ბევრი აქვს სასწავლე. მიუხედავად იმისა, რომ ეს იყო ძალიან კარგი დებატი და ხარისხობრივად ისეთი მაღალი დონის დებატი ვიტყოდი, მათ დაინახეს ყველა ის ნიუანსი და წინ ჩვენ
ჩვენი პროექტის დებატები უკეთესი განათლების ფარგლებში არა მარტო ეს დებატი გვაქვს დაგეგმილი, შემდეგ კიდევ არაერთი დებატი, ისინი საკუთარ კლუბში იდებატებენ, იქნება ტურნირები და ასე შემდეგ და დაინახეს ყველა ის სამომავლოდ გასათვალისწინებელი რეკომენდაციები და მე დარწმუნებული ვარ ისინი ისეთი ყოჩაღები იყვნენ რომ ამ ყველაფერს გაითვალისწინებენ. და სკოლებზე გინდოდათ გეთქვათ, ბათუმში რომელ სკოლებში არის დღეს შესაძლებლობა რომ ბავშვებმა ისწავლონ დებატის ტექნიკა? ამაზე მინდოდა ხაზგასმა, როდესაც პროექტი დაიწყო ონლაინ და პირველ ეტაპზე მასწავლებლები, კლუბის ხელმძღვანელები, რომლებსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა იმისთვის, რომ მათზე იდგა ამ კლუბების განვითარება, დაიწყეს სკოლებში შერჩევა კონკურსის გზით მოსწავლეების და მოლოდინს გადააჭარბა, იმიტომ რომ კლუბში უნდა გაწევრიანებულიყო 20-დან 24-მდე მოსწავლე, რადგან სწავლების სპეციფიკიდან გამომდინარე, ბევრი მოსწავლის კლუბში ყოფნა არ არის რეკომენდირებული, რადგან ყველა მოსწავლეზე ინდივიდუალურად უნდა გახვიდე და მოსწავლე არის ცენტრში ყველაფრის და ძალიან დიდი კონკურსის შედეგად შეარჩიეს 20 და 24 მოსწავლე. ეს არის ბათუმის პირველი სკოლა, მეორე, მე-6, მე-8 და მე-10 სკოლები, სადაც ვიტყვი რომ უკვე დღესდღეობით არსებობს ძალიან წარმატებული დებატების კლუბები, თავის დებატების ხელმძღვანელებით, კლუბის ხელმძღვანელებით და ასევე მოტივირებული და ძალიან წარმატებული მოსწავლეები. ანუ ჩართვა ეხლა შეუძლებელია? ახლა აღარ შეიძლება სამწუხარო, თუმცა ბევრი მოსწავლე აკითხავს დებატების კლუბის ხელმძღვანელებს და მე ახლა მიუმართავ თუ დარწმუნებული ვარ გვიყურებენ მოსწავლეებიც რომ წელს უკვე ვეღარ ჩაერთვებიან, თუმცა მომავალი წინ არის და მომავალ სასწავლო წელს უნდა მიავდევნონ თვალი სკოლაში გამოცხადებულ დებატების კონკურსს და მომავალ წელს შეიძლება გახდნენ ისინი აი ამ პროექტის. ცეცხლზე ნავთს ვერ დავასხამთ რომელიმე სკოლა ოდნავ მაინც გამოვიდა. აპირებთ რომ სკოლების რიცხვი გაიზარდოს? ბუნებრივია და უკვე ჩვენ გვაქვს უკვე წინასწარ გამზადებული ასე რომ ვთქვათ ნუსხა, რომელიც სკოლებსაც უკვე სურვილი აქვთ რომ ჩაერთნონ, მოგეხსენებათ შემდეგ ძალიან სწრაფად ვრცელდება სკოლებში ინფორმაცია და ერთმანეთს აწვდიან რომ აი ესეთი პროექტია და კარგია და ჩვენ სკოლაში ასე დაინერგა და არა მარტო აჭარიდან, მთელი საქართველოს მასშტაბიდან მიმართვიანობა საკმაოდ მაღალი გვაქვს, ბევრი სკოლა ამით დაინტერესებული და ჩვენი მიზანი არ არის რაღაცა მასშტაბოებზე გავიდი და უამრავი სკოლა ჩავრთოთ, ჩვენი მიზანია ეტაპობრივად ხარისხი აქვს მთავარი, ჩვენი მიზანია ხარისხიანი სწავლება და აი ამ ხარისხიანი სწავლების ფონზე ისე გავძლიერდეთ და ისე გავფართოვდეთ, რომ არ დავკარგოთ ეს თავარი ჩვენი მიზანი ხარისხიანი განათლების ხელმისაწვდომი როგორმე გამოგადგეთ ჩემი შეზღუდული დროის კითხვა მაქვს, აი თუ არა ვარ მოსწავლე და სტუდენტი რა, თქვენი საშუალებით როგორ შეიძლება თუნდაც მე დამეუფლო ამ ხელოვნებას. დიდი მადლობა აი ამ კითხვისთვის. ჩვენი პროექტის დებატები უკეთესი განათლების ფარგლებში სპეციალურად მომავალ პედაგოგებს ვასწავლით დებატებს. პირველი ამას ვიტყვი, იმიტომ რომ ისინი უნდა შევიდნენ სკოლებში და მათ უნდა დაიწყონ ახალი თაობის აღზრდა და ძალიან კარგი არის რომ მომავალმა პედაგოგმა დღესვე იცოდეს თუ რა უნარები უნდა განავითაროს თავის საკლასო ოთახში, ჩვენ საქართველოს მასშტაბით, როგორც თბილისის უნივერსიტეტებში, ასევე რეგიონებში, ახალციხე, ბათუმის უნივერსიტეტთან გვაქვს მჭიდრო კომუნიკაცია და მომავალ პედაგოგების გადამზადებას ვიწყებთ და თქვენ როგორ უნდა მიიღოთ იმ უნივერსიტეტებში, სადაც არსებობს საგანი დებატების ტექნიკა, ან ეს საგანი უნდა ერჩიოთ, ან გახდეთ უნივერსიტეტებში ჩამოყალიბებული დებატების კლუბის წევრი. არა მარტო საქართველოში, ამერიკის, ევროპის ყველა უნივერსიტეტში არსებობს დებატების კლუბები, ძალიან პოპულარული არის და სტუდენტები იქ ივითარებენ ზუსტად აი იმ უნარებს, რომელიც არა მარტო დებატებში, საჯარო სიტყვით გამოცვლის მიმართულებით ჭირდება. თუ არა ვარ სტუდენტი, ფაქტობრივად ვერ. ამ ეტაპზე სამოქალაქო საზოგადოება იზრდება დღით-დღე და უფრო ბევრს და ბევრს ჭირდება. და მიხარია ის, რომ არის მოთხოვნა ჩვენ გვაკითხავს. ბევრი საჯარო მოხელეც, უკვე პოლიტიკოსებიც და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები, თქვენი კოლეგები, ჟურნალისტები, იმიტომ რომ დღეს საზოგადოებამ დაინახა, რომ ცივილური კამათი და არგუმენტირებული მსჯელობა, არგუმენტი მთავარი იარაღია იმისთვის, რომ პოზიცია დააფიქსირო თუ საკუთარი აზრი ისე ჩამოაყალიბო, რომ ის გაჯერებული იყოს სხვადასხვა ის მყარი ინფორმაციით და ეს არ იყოს რაღაცა პოპულიზმი და ანუ თქვენ თქვით რომ რითი ხართ გახარებული დღეს გაკითხავთ? კი, მომართვიანობა გაზრდილი. ანუ არის შესაძლებლობა მათთვის რომ ისწავლონ თქვენთან? დიახ, არის შესაძლებლობა სხვადასხვა პროექტებით, თუმცა
ჩვენი გადატვირთული განრიგიდან გამომდინარე ამ ეტაპზე ფოკუსირება ესე არ გვაქვს, თუმცა პროექტი კონკრეტული დღესდღეობით არ გვაქვს, მაგრამ არის სერიოზული მომართვიანობა, რადგან სხვანაირად დაფასდა ჩვენ საზოგადოებაში ცივილური კამათი და კიდევ რატო გაკითხავენ ამასაც ვიტყვი. მოსწავლეების მშობლები ჩაგრებიან შემდეგ სახლში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ჟურნალისტს უთქვამს პოლიტიკოს, რომ აი სახლში ვერ ვაჩერებ, იმიტომ რომ ჩემზე კარგად გამათობს. მიიგებს კამათში, რადგან მან იცის ტექნიკები, როგორ დამიპირისპირდეს და მშობლების мотиваცია იზრდება, რომ ეგებ მეც მასწავლოთ ეს ნიუანსები, რომ შვილმა სახლში აღარ დამჩაგროს და მეც სწორი ოპონირება გავუწიო. ესე არ ბილებს мотиваციას, თორე ხა თუ პოლიტიკოსია, სხვა ბიზნებიც ექნება სავარაუდოდ კი არა და დანამდვილებით. პოლიტიკოსებს რომ შევეხოთ, აინტერესებთ ძალიან ჩვენს თანამშრომლებსაც. თუ შეგიძლიათ რომ შეაფასოთ, აი ვინმე ჩვენი არსებული პოლიტიკური არენიდან, ვინც იქნებოდა წარმატებული მოდებატე თუნდაც არსებული კლუბების დონეზე. მოდით ქართული რეალობიდან თავშევიკავებ, საერთაშორისო მასშტაბებზე გავალ და ვიტყვი ბარაკ ობამა, რომელიც ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ისეთი თვალსაჩინო კარგი ორატორი, კარგი მოდებატე და ისეთი საჯაროდ სიტყვის გამომცვლელია ძალიან კარგი. ამიტომ თქვენმა თანამშრომლებმა შეუძლია ახლა გავალონ პარალელი ობამას და რომელიმე ქართულ პოლიტიკოს შორის. აი ხო, ობამას რა თვისებების გამო? აუდიტორიას ფლობს ფანტასტიკურად, აი მის სიტყვით გამოსვლებს რომ დააკვირდეთ, მთელი მისი, რა ვიცი, წამწამები და წარბებითაც კი შეუძლია აუდიტორიაზე გავიდეს. ან ნებისმიერ აუდიტორიაში ეს fast food რესტორანში შევა თუ სცენაში ყველასთან ისეთი თან და საკმაოდ ისეთი კარგი ორატორია და მაღალი დონის საჯარო გამოსვლელი ჩემი გადასახედით ობამა. ნუ ბუნებრივია ხა მარტინ ლუთერ კინგი და ისტორიას რო გადავხედოთ, ბევრი ყავს, მაგრამ თანამედროვეობაში შეიძლება ის დავასახელოთ როგორც ერთ-ერთი გამორჩეული ორატორი. ძალიან კარგი. ჩვენ სამწუხაროდ დრო ამოგვეწურა, მე მინდოდა უფრო დეტალურად გვესაუბრა დებატის პროცესზე. თუმცა ამისთვის შესაძლებლობა თუ არის, რომ ვისაც აინტერესებს, ქართულ რესურსებს ონლაინ გაეცნოს. მადლობა ამ კითხვისთვის, ამ კითხვას ხშირად ვამენ ხოლმე, განსაკუთრებით პანდემიამ უფრო გაზარდა ონლაინ მიმართვიანობა. როგორ არის, ცით, დებატები არის წმინდად პრაქტიკა. ანუ თუ ეს პრაქტიკაში არ გააკეთე, ვერანაირი თეორიული მასალით თუ ვიდეო რგოლების, თუნდაც სასწავლო ვიდეო რგოლების ყურებით, აი ამ უნარებს ვერ განივითარებს ახალგაზრდა, რასაც თავად დებატების ცოცხალი პროცესი გვაძლევს. ამიტომ სამწუხაროდ ჯობს რომ ყოველთვის ეს იყოს ცოცხალი პროცესში ჩართვა და პრაქტიკული სავარჯიშოებით სწავლება, ვიდრე დაუშვათ ან წიგნიდან კითხვა, ან რაღაცა ინტერნეტ რესურსის გამო. მაინც ჯობია რა. თუმცა ნაკლები შედეგი ნაკლები იქნება. კარგით, მე იმედი მაქვს, რომ მალე ეს დეფიციტი დაიფარება, იმიტომ რომ მოთხოვნა და საჭიროება რეალურად ძალიან დიდია და გისურვებთ, რომ რესურსებიც იყოს შესაბამისი და შეძლოთ, რომ დაფაროთ საქართველოს, იმიტომ რომ მოსწავლეებს ძალიან სჭირდებათ ეს. ქვეყანას სჭირდება. კი, ნამდვილად. გმადლობთ დიდი სოფიო ვეფხვაძე, საქართველოს დებატებისა და განათლების ინსტიტუტის პროგრამების ხელმძღვანელი საუბრობდა ჩვენთან პირდაპირ ეთერში.